მოგესალმებით, მე თამუნა უჩიძე ვარ. დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ კვირის ყველაზე ხმაურიან თემაზე, ახალციხის საკრებულოს წინააღმდეგ მოგებული სასამართლო დავის შესახებ ვისაუბრებთ. ქალაქის საკრებულოს პირველ რიგ გარეშე შეხვდომაზე გატანილი საკითხი ახლად არჩეული საკრებულოს წინააღმდეგ სასამართლოში პირველი საქმე აღმოჩნდა. გასული წლის ნოემბერში ქალაქ ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს იურიდიულ საკითხთა კომისიის თავმჯდომარე და თავისუფალი დემოკრატების წევრი შალვა გოგოლაძე ფარული კენჭისყრის საფუძველზე ხმათა უმრავლესობით თანამდებობიდან გადააყენეს. ეს მას შემდეგ მოხდა, რაც მისი პარტიის ლიდერმა ირაკლი ალასანიამ თანამდებობა დატოვა. დეპუტატებმა თავისუფალი დემოკრატების წევრის თანამდებობიდან გადაყენების მიზეზი არ განმარტეს. გოგოლაძემ კი ეს პოლიტიკური მოტივით ახსნა და ახალციხის რაიონულ სასამართლოში საკრებულოს წინააღმდეგ სარჩელი შეიტანა. იგი საკრებულოს განკარგულების ბათილად ცნობას და თანამდებობაზე დაბრუნებას ითხოვდა. 2 მარტს სასამართლომ შალვა გოგოლაძის სარჩელი დააკმაყოფილა. ახალციხის საკრებულოს მისი თანამდებობაზე დაბრუნება და იძულებით განასტური საათების ანაზღაურება დაავალა. სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ როგორ ხსნის საკრებულო საკუთარ გადაწყვეტილებას და რას უკავშირებს მომხდარს თავად გოგოლაძე, დღეს ჩვენ ამის შესახებ ახალციხის საკრებულოს თავმჯდომარესთან კახა ბერიძესთან და საკრებულოს დეპუტატთან შალვა გოგოლაძესთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ბატონო კახა, ელოდით ამ გადაწყვეტილებას. არ ველოდით. რატომ იყო ეს მოულოდნელი? იმიტომ იყო მოულოდნელი, რომ ჩვენი ხელმძღვანელეთ კოდექსის შესაბამისად, ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ, არსებული კანონმდებლობის შესაბამისად და ძალიან გვაინტერესებს ის სამოტივაციო და ის მსჯელობა მოსამართლეს, რის საფუძველზეც ეს გადაწყვეტილება მიიღო. და ველოდებით ამ გადაწყვეტილების მიღებას ოფიციალურად. აი ამ სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ კიდევ ფიქრობთ, რომ საკრებულოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება სამართლიანი იყო, ბატონო კახა? კი. გადაწყვეტილება არა, ეს პროცედურა ჩატარებული იყო სამართლიანად, კენჭი ეყარა ფარული კენჭისყრით და შესაბამისად ეს საკითხი არ უნდა დამდგარიყო კითხვის ქვეშ მოსამართლის მხრიდან. ბატონო შალვა, სასამართლომ თქვენი სარჩელი არ დააკმაყოფილა იმ ნაწილში, სადაც ითხოვდით მორალური ზიანის ანაზღაურებას. ხომ არ აპირებთ ამის გასაჩივრებას? არა, ნამდვილად არ ვაპირებთ მაგის გასაჩივრებას. ეს იყო მესამე სასარჩელო მოთხოვნა, რომელიც დაყენებული იყო ჩვენს მიერ. ეს ჩემ წარმომადგენელთან ერთად, ბატონ ანზორ ხატეშვილთან ერთად გადავწყვეტეთ დაგვეყენებინა ეს მოთხოვნა პრეცედენტის შესაქმნელად. ჩვენ დარწმუნებული ვიყავით, რომ მოსამართლე კანონიერად მიიღებდა გადაწყვეტილებას და იმ პირველ ორს აუცილებლად დააკმაყოფილებდა. იმ პირველი ორიდან გამომდინარე, თუ ბათილად ცნობდა საკრებულოს დადგენილებას პოლიტიკური ნიშნით, ჩვენ ასე ვითხოვდით და ასეც იყო. შემიძლია მოთხოვნის სამართლების საფუძვლები აქ ამ მოტანილი, რომელიც სასარჩელო მოთხოვნაში ჩვენ დაყენებული ქონდა. თუ ამას გაითვალისწინებდით და ვთვლიდით, რომ ეგებ პრეცედენტი დაეშვა და მომავალში პრევენციის მიზნით, რომ სხვა მაგარ გაბედოს და რაიმე ნიშნით დისკრიმინაციის საფუძველზე, ნებისმიერი სახის დისკრიმინაციით, არ მოახდინოს ვისმე სამსახურიდან გათავისუფლება. ამიტომ დავაყენეთ ეს მოთხოვნა, თუმცა არ გაითვალისწინა სასამართლომ. და ამის გასაჩივრებას არაპირებ. ჯერ გადაწყვეტილება არ ჩაგბარებიათ, ასია ხომ ნამდვილად სასამართლოს გადაწყვეტილება? როგორ ფიქრობთ ბატონო შალვა, რის მიხედვით იმსჯელა სასამართლომ, ვიდრე ამ გადაწყვეტილებას გამოიტანდა? იმიტომ რომ ბატონი კახა აცხადებდა სამხრეთის კარიბჭესთან საუბარში, რომ ყველა პროცედურა იყო დაცული და რომ ამაში, ამ პროცედურების დაცვასთან დაკავშირებით, ამაში თქვენც ეთანხმებოდით თავის დროზე საკრებულოს. როგორ ფიქრობთ, როგორც იურისტმა, როგორ გგონიათ, რის მიხედვით შეიძლება სასამართლო? წარმოდგენილი მტკიცებულების მოწმეების ჩვენებებზე დაყრდნობით და პრეცედენტული სამართლით, რომელიც დამკვიდრებულია ევროსასამართლის პრეცედენტებით. ჩვენ ძალიან ბევრი მაგალითები წარმოდგენდით. ძალიან ბევრი. სვალდებული იყო გაითვალისწინებინა და გაითვალისწინებინა. რა იყო შალვა გოგოლაძის გადაყენების მიზეზი, ბატონო კახა? შალვა გოგოლაძის გადაყენების მიზეზი კითხვით რაც იყო? იყო საკრებულოს რამოდენიმე წევრის წერილობითი მოთხოვნა, იყო ფრაქციის მოთხოვნა ჩემს სახელზე, რომ ჩამეტარებინა რიგ გარეშე შეხვდომა
შესაბამისად ეს რიგარე შეხვდომა რომ მოვიწვიე მე 3 თუ 4 დღეში აღარ მახსოვს კანონით კოდექსის მიხედვით ერთ კვირაში უნდა მოხდეს ამ რიგარე შეხვდომის მოწვევა იმ შემთხვევაში თუ საკრებულოს თავმჯდომარე უარყოფითად გადაწყვეტს ამ საკითხს და არ მოიწვევს რიგარე შეხვდომას შესაბამისად კანონის მიხედვით საკრებულოს აპარატი არის ვალდებული ერთი კვირის თავზე შეკრიბოს საკრებულო სადაც ეს აღნიშნული საკითხი განიხილებოდა და შემდეგ ამ შეხვდომაზე ფარული კენჭის ხრით როგორც მოგეხსენებათ თქვენ ახლა ხსნით პროცედურებს დიახ მაგრამ მიზეზი რა იყო ბატონო კახა მიზეზ ზეროვისა უბრალოდ. ახლა მაგას ვერ გეტყვით მე არ ვიცი, იმიტომ რომ ეს საკრებულოს წევრებიც მათ შორის მეც აცხადებენ რომ ამ მიზეს არასახელებენ. რისი სრული კანონიერი უფლებაც აქვთ. თქვენ არ დაინტერესდით საკრებულოს წევრებისთვის გაკითხათ თქვენი კოლეგებისთვის რა იყო მიზეზი? ახლა ეს მე პირად საუბრებზე ოფიციალურად არასახელებენ ამ მიზეს. ახლა ეს პირად საუბრები. ოფიციალურად რას ამბობენ მაშინას რო გითხრათ? არა ოფიციალურად ახლა ეს მეგონი არ არის რა. რა არ არის ბატონო კახა? არა ოფიციალურადაც გადაწყვიტა უმრავლესობამ. რომ ყოველდოდ თავიანთი წარმომადგენელი ერთ-ერთი კომისიის თავმჯდომარედ, რომელიც ეს კომისია არის ფაქტიურად ხერხემალი საკრებულოსი. ხოდა მე ამის წინააღმდეგი და ის ვერ წავიდოდი, რომ ეს შეხვდომა არ ჩამეტარებინა, არ მომეწვია ეს რიგარე შეხვდომა. იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, მე რო არ მომეწვია ეს რიგარე შეხვდომა, ორი დღის შემდეგ უკვე საკრებულოს აპარატი მოიწვევდა ამ შეხვდომას და მაინც ჩატარდებოდა ეს შეხვდომა. როცა ამ თემაზე ვმუშაობდით ბატონიშალო თქვენი გადაყენების საკითხთან დაკავშირებით, დეპუტატმა დავით ლომიძემ განაცხადა ჩვენთან საუბარში, რომ თქვენთან მოვიდნენ დეპუტატები გელაპეტაშვილი და მამუკა მელიქიძე მოსალაპარაკებლად. რიგარე შეხვდომას ანუ წინ უსწრებდა კიდევ რაიმე? გერა პეტაშვილი და მამუკა მელიქიძე არ მოსალაჩებდა. შეიძლება იმან არასწორად იცოდა ეგ. მაგრამ არა გარკვეული შეხვედრები დეპუტატებთან. რომელ დეპუტატებთან? კონდა, ნუ საკრებულოს დეპუტატებთან. მე კონდა საკრებულოს თავმჯდომარეს. ის შემოვიდა, რომ რიგარე შეხვდომა ხსნომის მოწევა რომ ის იყო, მე შევხვდი შალვას, რომ აი ასეთი საკითხი აპირებენ და ასვან საკრებულოს წევრები. აი, საუბარი ხომ არ ეს მაგ კი. ანუ თქვენ და ბატონმა შალვამ ისაუბრეთ? აა, ჩვენ მე შევატყობინე, რომ ასეთი საკითხი შემოვიდა საკრებულოში და ვაპირებდი ამ რიგარე შეხვდომის მოწევას მეტია. და რაიმე პროცედურები უსწრებდა ამ რიგარე შეხვდომას? ანუ ვიდრე თქვენ ბატონ შალვას შეხვდებოდით, მანამდე თუ იყვან თქვენ და დეპუტატებმა თუ ისაუბრეთ ამის შესახებ? ვიდრე განცხადება შემოვიდა და თქვენამდე და სხდომა დაინიშნებოდა ბატონო კახა? ვინ იყვნენ ეს დეპუტატები, ვინც თქვენთან მოვიდნენ და რას გეუბნებოდნენ ბატონო შალვა? ნუ საკრებულოს დეპუტატები გვარდასახელს ნამდვილად ალბათ დიდი მნიშვნელობა არ აქვს. უმრავლესობიდან რა თქმა უნდა, ხო? მაგრამ ეს იყო არა მუქა რა, ასე ვთქვათ. ეს იყო უფრო თხოვნა, რომ ეგებ ეს იყო თხოვნა, რომ ეგებ დატო თავისუფალ დემოკრატების რიგები და არ არის პრობლემა, გააგრძელებ იმუშავენ და რომ ჩვენ ახლა წრჩებით აი ნორმალურ ერთობაში და მაშინაც იყო და განძები ჩულებროთ იმუშავე. და რატო გთხოვდნენ რომ დაგეტოვებინათ? დარწმუნებული ვარ რომ ზეწოლის ქვეშ იყვნენ რა ახლა. ვისგან იყო ზეწოლა ბატონო შალვა? მე ვერ გეტყვით ვისგან იყო, მაგრამ ვიცი რომ ამათინება ის არ იყო. ა ბატონი კახა საუბრობს რომ ეს განცხადება შევიდა და არც ბატონი კახასგან მოდიოდა ეს ინიციატივა, როგორც მისი საუბრიდან იყო. მაშინ ვინ იყო ამ ყველაფრის? ვისგან მოდიოდა ეს დავალება? უშალოდ პირდაპირ მე ვინმე არ დამკავშირებია. თუ ვინმე დაუკავშირდა, უკავშირდებოდა უმრავლესობას და იმათ იციან. დღეს თუ არ ამბობენ ხალხზე გიტყვიან ალბათ. ა როცა სამხრეთის კარიბჭე მოამზადა პირველი მასალა ამ თემასთან დაკავშირებით, სახელდებოდა სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორი ამ კონტექსტში ბატონო შალვა. თქვენ რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით? თქვენ ადრეს დამისვით ეს შეკითხვა. მე პირადად გუბერნატორს არც სატელეფონო საუბარი მქონია მასთან, არც პირადად შეხვედრი ვარ, არც აი მე არ მქონია და მე არ შემიძლია ვთქვა რომ ეს იყო. მაშინ ვინ იყო ბატონო შალვა? ვიზე გაქვთ ეჭვი? ეს იყო თბილისიდან, არ ვიცი, აი შეგიძლიათ რომ ეჭვი რა, რას ვარაუდობთ თქვენ, რას ფიქრობთ? მე ფიქრობ რომ ეს დაკავშირებული იყო ბატონი ირაკლი ალასანიას კოლექციიდან გამოსვლასთან, მაგასთან იყო დაკავშირებული და ეს ყველაფერი მე ვთვლი რომ უფრო თბილისიდან მოდიოდა.
თბილისიდან მოდიოდა და ნუ ქვემოთ ესენ უკვე გამტარები იყვნენ. იძულებული გამტარები ამ ყველაფერს. მე ასე ვთვლი. ანუ ცენტრიდან იყო ეს დავალება მიღებული? სხვა ვარაუდი მე არ მაქვს, იმიტომ რომ მე მქონდა ძალიან კარგი დამოკიდებულება წინასაარჩევნო პირობებში, შტაბში ერთად მუშაობდი ამ ადამიანებთან ერთად. რა ვიცი, შეხვედრების კოორდინატორი ვიყავი და მე ოცნებაზე მუშაობდი, როგორც ასეთ კოალიციაზე. და ძალიან კარგი ურთიერთობები მქონდა და ახლაც ამას ეს ურთიერთობები შენარჩუნებულია. მიუხედავად იმისა, რომ ეს ასე მოხდა. კი ბატონო. ხო და. რა თქმა უნდა, ამათ არ გქონდათ ეს. ნამდვილად მე ადრეს თქვენთან ინტერვიუშიც გამოცხადე, რომ არანაირ ზეწოლას თქვათ ჩემს მიმართ არ ქონიათ. უბრალოდ წამოვიდა წინადადება, რომ ასე მომხდარიყო. რომ საკრებულოს კომისიის თავმჯდომარე შეცვლილი იყო. ეს იყო რა, მეც ვერაფერს ვერ გამომ. ბატონო კახა, გოგოლაძის გადაყენების მიზეზი საკრებულოს ოქმში არ დაფიქსირებულა. ბატონო მოხდა ასე? იმიტომ რომ აი ახლა მე უბრალოდ მინდოდა რომ ეს წარმოვიგე. დიახ. აქ არის ასეთ კოდექსში კოდექსის განმარტებები. დიახ. საკრებულოს თავმჯდომარის პირები ვინ არიან? არიან საკრებულოს თავმჯდომარე, საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე, კომისიის თავმჯდომარე და ფრაქციის თავმჯდომარე. დიახ. ესენი არიან საკრებულოს თავმჯდომარის პირები. შესაბამისად, ახლა იქ კოდექსით არის ამათი გადაყენების წესი განსაზღვრული. დიახ. ვინ როდის ვის შეუძლია ამ საკითხის დასმა, რამდენს 1/5-ს შეუძლია ნებისმიერ ამ საკითხის დასმა საკრებულოს წინაშე და სადაც შემდეგ უკვე რადგან ეს პერსონალური საკითხია, ფარული კენჭისყრით ეყრება კენჭი და ფარული კენჭისყრით წყდება საკითხი. მერე ასეთი განმარტება არის კოდექსში. დიახ. ეს არის კოდექსის განმარტებები და ასეთი ჩანაწერია რა. კონკრეტულად არის კოდექსში გაწერილი საკრებულოს თავმჯდომარის გადაყენების საკითხი, მისი ესე იგი მოადგილის და კომისიის თავმჯდომარის. მაგრამ ახლა აქ განმარტებებში არის ორი განმარტება მარტო მხოლოდ საკრებულოს თავმჯდომარის და მოადგილის გადაყენების წესი. ახლა საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე. ისევე როგორც საკრებულოს თავმჯდომარე არის თვითმმართველობის პოლიტიკური თანამდებობის პირი. ამდენად მისი თანამდებობიდან გადაყენების საკითხის დასმა ისევე როგორც საკრებულოს თავმჯდომარისა არ არის დაკავშირებული მის მიერ უფლებამოსილების განხორციელების შეფასებასთან. შესაბამისად, ანუ არ ვაფასებთ მის მიერ გაწეულ მუშაობის გამო გადავაყენეთ ეს ან რაიმე მიზეზის გამო ამას არაფასებს საკრებულო. მიზეზი ითქვა საკრებულოს ხდომაზე და ამაზე საუბარი მე და თქვენც გქონიათ და სასამართლო დარბაზშიც მოწმეებით საუბარი. არა, გქონია, მაგრამ აი ამიტომ მაინტერესებს, მიზეზი ითქვა რეალურად საკრებულოს ხდომაზე, როგორც სასამართლოში გამოირკვა ბატონო კახა და რატომ არ მოხდა მისი დაფიქსირება ოქმში, თქვენ რას ფიქრობთ? გასაგებია პროცედურულად ან კანონით რა როგორ არის გაწერილი, მაგრამ რეალურად დასახელდა მიზეზი საკრებულოს ხდომაზე, თუმცა ეს არ დაფიქსირდა ოქმში. არსი აი მიზეზის დაფიქსირება რას ვცვლი და ამას ვერ ხვდები მე, რომ შალვა რა ვთქვათ არ არის 35 წლის, არ არის მეტრი და 84, აი ეს მიზეზი უნდა დასახელებულიყო. საზოგადოებას უჩნდება ეს კითხვა, ბატონო, თქვენს ამომრჩეველს, მის თქვენ აგირჩიათ, ხო? ამიტომ გონია რომ რაღაცა თუ აღვსვიდით. ეს მესმის გასაგებია, მაგრამ ეს საკითხი ვინც დასვა, ესენი ყველა არიან თქვათ ზოგი მაჟორიტარი დეპუტატია, ზოგი სიით არის არჩეული პროპორციული სიით, შესაბამისად ესენი ხვდებიან მოსახლეობას და ალბათ პასუხობენ კიდევაც ამას. აი თუ შეიძლება თქვენ აცხადებთ რომ ეს არისო პოლიტიკური მოტივი და მიზეზიც არ განმარტეთ, ხო? თუმცა სასამართლოში მოწმება სხვაგვარად თქოს. ჩემთვის პირადად ჩემთვის ეს იყო დეპუტატების განცხადება, რომელიც შემოვიდა საკრებულოს ხდომაზე განსახილველად. ჩემთვის ეს იყო ინფრაქციის მიერ რიგარ შეხდომის მოწევა და იმის იქით მეტი. დიახ, თუმცა სასამართლოში მოწმეებმა განაცხადეს, ესენი იყვნენ უმცირესობის წარმომადგენლები საკრებულოში და მათ თქვეს, რომ მიზეზი განმარტა საკრებულოს ხდომაზე პეტაშულმა და მელიქიძემ, ხომ არ მეშლება ბატონო შალვა მიქელაძემ და მათ თქვეს, რომ მას შემდეგ რაც კოალიცია დატოვა ალასანიამ, აღარ უნდა იყოს ამის გამო შალვა გოგოლაძე საკრებულოში კომისიის თავმჯდომარე. თქვენ გაიგონეთ ეს?
მართლა ნამდვილად არ მახსოვს თვალების ჩავხედა მოსახლეობას, ნამდვილად არ მახსოვს ეს განცხადება, მაგრამ აი რომც ყოფილიყო ეს განცხადება, უბრალოდ ვერ ხვდები რას შეცვლიდა ეს განცხადება არ მესმის. კი ბატონო, თუ შეიძლება წაგიკითხავთ, მაშინ რადგან თქვენ ფიქრობთ, რომ პოლიტიკური მოტივით არ იყო ეს მიღებული ეს გადაწყვეტილება, ქალაქის მერის სიტყვები, რომელიც მან თქვა უკვე შემდგომ სხდომაზე. აი ამბობს ასეთ რაღაცას, ბატონ შალვას მიმართა, შენ პასუხისმგებლობა მოიხსენი, გვერდზე გახვედი, ხო და ახლა ასე სჭირდება ფრაქცია ქართულ ოცნებას. არის თუ არა ეს მისი გათავისუფლების პოლიტიკური სარჩული? მე რაც ამ თანამდებობაზე ამირჩიეს და შემდეგ საკრებულოს თავმჯდომარე გავხდი, ყოველთვის მაინც ვცდილობ, რომ ვიყო ამ საკრებულოს ფუნქციებში და არ შევიჭრა ვთქვათ ან მერიის, ან სხვა რომელიმე სამსახურის ფუნქციებში. ეხლა ამ შემთხვევაში მერი კი არის ვთქვათ ქალაქის თავი, მაგრამ ამ შემთხვევაში ისეთივე რიგითი მოქალაქე არის საკრებულოს გადაწყვეტილებაში, როგორც ვთქვათ ნებისმიერი სხვა მოქალაქე ახალციხის და შესაბამისად ეს არ არის ის მოტივი, რომ ალბათ თქვენ როგორ გესმით ეს სიტყვები, ამას გაკითხებით მხოლოდ. ახლა ამ ნებისმიერი არის ეს პოლიტიკური თუ არ არის? შეიძლება თვითონ ეგრე დაინახა მერმა, შეიძლება თქვენ გახვიდეთ თქვათ ქუჩაში ნებისმიერ მოქალაქეს შეეკითხოთ, ანალოგიური აზრი შეიძლება ერთი თქვას, მეორე თქვას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საკრებულოს ხდომაზე ამ პოლიტიკაზე, პოლიტიკურ კურსთან დაკავშირებით არაფერი არ თქმულა. და თქვენც არ გაგიგიათ მამუკას და გელას საუბარი? მართლა რგები. კი ბატონო, თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონო შალვა, რატომ არ დაფიქსირდეს ხდომის ოქმში მიზეზი? ახლა მეკეც მახსოვს მე რა, იმიტომ რომ ეს ოქმი რომ იწერებოდა, მახსოვს რომ იქ ახლა ის სტენოგრაფიული ჩანაწერი არ არის ის ოქმი, ხო? იქ მაგალითად იყო გამორჩენილი ის ნაწილი, რომ ბატონმა ჯიმ შერმა განაცხადა, რომ შალვა არის პროფესიონალი და რატომ ცდილობთ რომ გადააყენოთ კომისიის თავმჯდომარეობიდან. ეს არ იყო ჩანაწერი და ბატონ მაშალვამ ერთხელ უკვე ამაში ეს შეგვატანინა, ეს ოქმი სანამ საბოლოო სახეს მიიღებდა. ხო, სანამ საბოლოო სახეს მიიღებდა. 21 ნოემბრის ხდომის ოქმი, ეს თუ არ ცდებითია? და შესაბამისად ეს ოქმი ეს არ არის მეთქი სტენოგრაფიული ჩანაწერი და მერე ბატონ მაშალვა მოითხოვა, რომ ეს ყოფილიყო დაფიქსირებული, რაც მართლაც მოხდა ამ ოქმში დაფიქსირება და ის შეიძლება აი მომენტში არ ახსოვდა შალვას მათი გამონათქვამები და რამე თუ მართლაც ითქვა ეს, მაგრამ მე იმას ვამბობ, რომ ქონდა ორივეს ამ ოქმზე მუშაობის საშუალება, რომ რაც კი ბატონო, თქვენ როგორ? კი ბატონო, აი ბატონ შალვას მოსაზრება მოვისმენ, თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ არ დაფიქსირდა ხდომის ოქმში თქვენი გადაყენების მიზეზი? გადაყენების მიზეზი იყო ის, რომ მე ვიყავი თავისუფალი დემოკრატების პარტიის წევრი. ჩებოდი პარტიის წევრად, არ დავტოვე თავისუფალი დემოკრატები. ეს ოქმში რატომ არ დაფიქსირდა? ეს რომ ოქმში დაფიქსირებული იყო, ეს ხო ცალსახად მიუთითებდა იმაზე, რომ ეს იყო პოლიტიკური ნიშნის გათავისუფლება და ამიტომ არ დაფიქსირდა. ის რაზეც შემდეგ სასამართლომ იმიჯელა და მტკიცებულებებიდან გამომდინარე, რომ მაინც მაგდასმანზე მივიდა, რომ ეს იყო პოლიტიკური გათავისუფლება. А, კი ბატონო. როცა მე ამ თემაზე ვმუშაობდი, ბატონო კახა, დეპუტატებმა სამველოვეიანმა და დავით ლომიძემ ჩემთან საუბარში განაცხადეს, რომ განცხადება, რომელიც თქვენთან შემოვიდა და რომელიც განცხადებითაც ფრაქცია ითხოვდა რიგარეშეს ხდომის მოწევას და ამ ხდომაზე ბატონი შალვას გადაყენების საკითხის დაყენებას, ამ განცხადების შესახებ მათ არაფერი იცოდნენ და უფრო მეტიც განცხადებაზე არ გვაქვს ხელი მოწერილიო. ასე თქვენ სწორედ მათ. იქნება აგვიხსნათ, გააყალბეთ წერები საკრებულოში, ბატონო კახა. არა, იმიტომ რომ მე მახსოვს, მე თვითონაც მაქვს მოწერილი ამ განცხადებაზე ხელი. მე მახსოვს ეს განცხადება, რომ მოიტანეს ჩვენ იქ, ხო არა გვაქვს ჩვენ სამუშაო პირობები, ერთი ოთახი გვაქვს, როგორც თქვენი ეს არის და ყველა იმ ჩემს ოთახში ვიკრიბებით და იქ მიდის სამუშაო პროცესი. მე როცა მომიტანეს ამ განცხადებაზე ხელის მოსაწერად, მახსოვს რომ სამველაც, ბატონო სამველოვეიანიც და დათო ლომიძეც იქ იმყოფებოდნენ. ლომიძი ამბობს, რომ ამ დროს იყო თურქეთში. არა, მაშინ აქ სულ მარტივად შეიძლება რა მაგისი გადამოწმება რა თვითონ. ხო, ანუ თვითონ ვერ მიხვდნენ რას ამბობდნენ. უბრალოდ არიდეს ტელეფონზე რაიმე პასუხის გაცემას თავი, მე ასე ვფიქრობ რა. არა, ძალიან რამდენჯერმე, მე ძალიან გამიკვირდა მაშინ და რამდენჯერმე ვკითხე, ანუ თქვენ არიცით ამ განცხადების შესახებ, ანუ თქვენ ხელი არ მოგიწერიათ და მათ თქვეს რომ არა, ჩვენ ასეთი არაფერი ვიცით. არა, ნამდვილად
100% დარწმუნებული ვარ, რომ ჩემ თვალწინ მოხდა მაგათ მიერ ხელის მოწერა. ხარო გიფიქროთ ბატონიშვილო, ეს რაიმე გაუგებრობა? აი, ეს დეპუტატები რას ეკითხებოდი თუ რასთან გვაქვს საქმე? ეხლა აი მეორე მომენტიც რა. არანაირად არ დაჭirdებოდა ეხლა მან და არის 7 კაცის ხელმოწერა რა ამ საკითხს. საკითხი რომ დაისვას საჭირო საკმარისი არის 1/5-ის მიერ საკითხის დაყენება. ჩვენ შემთხვევაში 1/5 შეადგენს 3 კაცს და შესაბამისად არანაირი საჭიროება და არანაირი ის არისო რომ ამათი ხელმოწერები გაყალბებულიყო. იმიტომ რომ ეს საკითხი ამ ხელმოწერების გაუყალბებლადაც დაისმებოდა ნორმალურად და არა საკმარისი იქნებოდა ამას გულისხმობ ხო მაგრამ თამაში ჩნდება ეჭვი რომ არიციან დეპუტატებმა რას აწერენ ხელს ბატონო კაფა უბრალოდ ტელეფონზე არიდეს ამის ძალიან დასაბუთებული და ძალიან ისეთი არ ვიცი მაშინ არ იყვნენ არც ერთი დაბნეული ისვის ტელეფონზე საუბარს თავი არის და ეს დაიწერა კიდეც მაშინ ეს იყო ბატონი მამუკა და ბაბო დიახ, ბაბოიანიც ასევე ერთ-ერთი დეპუტატი, მათ რეალურად აარიდეს საუბარს თავი ტელეფონზე, მაგრამ ამ დეპუტატების შემთხვევაში ასე არ ყოფილა ისინი. ესენ ცოტა ახალგაზრდები არიან და ესე პირდაპირ. აი მათ ალბათ არ ვიცი რა, ვერ გეტყვი რა. თქვა როგორ ფიქრობთ? ფიქრობთ, შეხო შეგიძლიათ შეხვდით რა, ეგეთი გამდენოს ხდომაზე და შეგიძლიათ შეკითხოთ რა. ხო, საინტერესოა, ნუ არ ვიცი, მაშინ ყოველთვის ასე. ბრო, აზრი არ ქონდა ამ ხელმოწერის გაყალბებას. აი ხო, როგორც ბატონი გახამბობს თუ იმ კუთხით მიუდგებით, რომ სამი ადამიანი საკმარისი იყო საკითხის დასასმელად მართალს ბრძანებს. დიახ. 1/5 გათვალისწინებულია კანონის ჩანაწერია, შეუძლია დააყენოს საკითხი. მაგრამ მაგ ყოველს ხელმოწერის საჭიროება იყო მათი ერთობის დასამტკიცებლად, რომ ერთად არის ერთობა ისე ქონებოდა და ეს იყო სხვა არაფერი. ყოველს უნდა მოეწერა, ნუ ანუ ეს ხო პირველმა შენეს როლი კი არა, მოდი ერთად თორე პირველი აღარ იყოს ის, ყველა პირველი იყოს და ყველას ბოლო იყოს. არა, საერთოდ არა. მეგონი არა. აი რა შეიძლება რომ და ბატონ დათო ლომიძე თურქეთში იმყოფებოდა იმ დროს. ჩვენ შეგვიძლია ამოვიღოთ და თურქეთში იყო. მაგრამ ხელის მოწერა სხდომის დროს შეიძლება მოხდა აი ერთი 10 წუთის წინ და მე არ ვთვლი რომ ეს დიდი პრობლემაა და აი გაყალბებასთან და ის იმ დროს როცა დაუშვათ დაუკავშირდნენ და თუ შეიძლება თურქეთში იყო კი, მაგრამ მე იყო უკვე აქ. სხდომაზე ესწრებოდა ნამდვილად ვიცი, ოვენის ესწრებოდა, ლომენც ესწრებოდა და ამიტომ ხელის მოწერას ისინი მოახერხებდნენ რეალურად და გაყალბებასთან ჩვენ საქმე ვერ გვექნებოდა. ეხლით რას მომბობ? კი ბატონო, ანუ ისინი მე მაინც ვერ ხვდები მაშინ რატომ გააკეთეს ასეთი განცხადება სამხრეთ კარიბჭეს. იმ დროისთვის როცა ალბათ თქვენ ამ საკითხს იკვლევდით და დაურეკეთ, შეიძლება იმ დროისთვის არ ქონდათ ხელმოწერილი. არა, იმ დროისთვის მათი ხელმოწერილი დოკუმენტი მე უკვე წინდ და საგრაბულოდან გამოთხოვილი. ბატონო შალვა, ეს თან ეს საკმაოდ გახმაურებული ამბავი იყო. ჩემთვის ეს თქვენი სტატია, თქვენი სტატია ჩემთვის ცნობილია, მაგრამ მე მაგას არ ჩავძიები ვარ. და ამ კუთხით არ დამიწყი ასე ვთქვათ სამართლებრივი კვლევები და სვლები. ჩემთვის საკმარისი იყო ის მასალა, ის არგუმენტაცია, რაც ითქვა იმისათვის, რომ მე ეს პროცესი მომეგოდა. ეს აღარ მაინტერესებდა იმათ ხელი მოაწერეს თუ არ მოაწერეს. გასაგებია მე მგონი, იმიტომ რომ სამი ადამიანის ხელმოწერა საკმარისი იყო ამ საკითხის დასასმელად. ამას მე ვეთანხმები. ეს უბრალოდ ერთობისთვის იყო საჭირო. მეც გეტყვით, ბატონ კახას თვითონ შეეძლო მარტო დაესვა ეს საკითხი მარტო იქ არ იყო საჭირო დანარჩენები და მაშინ მე საერთოდ ვამბობ რაღა საჭირო იყო ის 6 ადამიანი ბატონი კახა იმ 7-ში შედის რატომ მარტო ბატონი კახა არ მოაწერა ხელი და დასვა ეს საკითხი იმიტომ რომ კახა არ მესროლა პირველი ყველამ ერთად თქვენც აწერდით ხელს ალბათ თქვენც გქონდათ რაღაცა შინაგანი მოტივი რომ ბატონი შალვას გადაყენების საკითხი გასულიყო სხდომაზე. მერე თქვენ როცა ამ განცხადებას ამ დოკუმენტს ხელს აწერდით, რას ფიქრობდით? რატომ გსურდათ? მოდი თქვენ სურვილზე ვილაპარაკოთ. კარგით, მოდი დავანებოთ, რატომ არ ახსნეს და თქვენ სურვილზე ვისაუბროთ, თქვენ რატომ გსურდათ, რომ ბატონი შალვა გადაგეყენებინათ კომისიის თავმჯდომარეობიდან? მე საერთოდ ვარ როცა რაიმე საქმეს ვაკეთებ, არის რაღაცა ეტაპები ჩემთვის, პირადად როცა რაიმე საქმეს ვკიდებ ხელს. არის თქვათ რაღაცა მოსამზადებელი სამუშაოები, მე ძირითადი სამუშაო და მე დასასრული. მე პირადად ეხლა ჩემზეც მაგალითად ვფიქრობ და შეიძლება მაშინაც შალვაზეც ანალოგიურად ვფიქრობდი, რომ
ის ეტაპი, რომლისთვისაც მე საჭირო საჭიროდ ჩავთვალე თავი, რომ ყოფილიყავი საკრებულოს თავმჯდომარე, რაღაცა ეტაპზე მე უკვე შესრულებული მაქვს. რა? რა და აი შალვასთან ერთად მუშაობდით თქვათ პირველი დებულებების შექმნაზე, იმ ნორმატიული აქტების ახალი მუნიციპალიტეტი ჩამოყალიბდა და იმ კანონმდებლობაზე. ახლა მე ვფიქრობ უკვე თქვათ ჩემ საქმიანობასთან და ამ ეტაპებთან დაკავშირებით, რომ ახლა უკვე სხვა ეტაპი უნდა დაუდგეს საკრებულოს, რომ უფრო მეტად მოხდეს აღმასრულებელი ორგანოების გაკონტროლება და რა ის და შესაბამისად მუშაობის პასუხის მოთხოვნა აღმასრულებელ ხელისუფლებას. დიახ. ამიტომ მე რამდენად მზად ვიქნები ამისთვის? არ ვიცი. იმიტომ რომ და ფიქრობ, რომ საკრებულოში არ უნდა ირჩეოდნენ თანამდებობის პირები, ვთქვათ, დასაწყისიდან დასასრულამდე რა, იმ 4 წლის ვადით. რაღაცა ეტაპზე ვთქვათ, 6 თვე იქნება, ეს 1 წელი იქნება თუ რაღაცა, რაღაცა უნდა იყოს გათვლილი და იყოს პერტურბაცია თუ განახლება, სისხლის განახლება რა. შესაძლებელია, რომ უკვე ვთქვათ, ახლა ეს ფორს მაჟორის სიტუაციიდან თუ რომ გამოვალთ ამ შენობიდან და გადავალთ, სრულიად შესაძლებელია, რომ მე ჩემ პირადი განცხადებით გადავიდე რა კონკრეტოდ, რაღაცა იმას გულისხმობ, რომ მე სიცხადე რო შეიძლება თქვენს გულისხმობ, რომ რაღაცა ეტაპზე ვთქვათ, შალო ამ თავი ამოწურა, ამას გულისხმობ და ახალი სისხლი იყო საჭირო, იმიტომ რომ არ მაგას არ ვამბობ. ახალი სისხლი ყოველთვის საჭიროა და ყოველთვის ის არის, რა ვქნა. რას გულისხმობთ? მე მაინც ვერ გავერ. არა, რატო ვერ რა გაკეთება უნდა? საჭირო იყო ჩემთვის პირადად საინტერესო იქნებოდა უკვე ახალ იურიდიულ კომისიის თავმჯდომარესთან მუშაობა. ალბათ შეიძლება ეს იყოს. თუმცა თქვენ განაცხადეთ, რომ ეს იყო თქვენთვის არასასიამოვნო მომენტი, როცა ამ თემაზე ვმუშაობდი და ხანდახან გვიხდება არასასიამოვნო რაღაცების კეთებაცო. ანუ ასე ვთქვათ, ეს მომენტი კომფორტული არ იყო ეს თქვენთვის, ხო? მაშინ ასე თქვით თქვენ. თუმცა მოგიხდათ თქვენც ამ განცხადებაზე ხელის მოწერა და ამ გადაწყვეტილების მიღება. ასია ბატონო გახარ. საერთოდ საკრებულოს თავმჯდომარე ალბათ უნდა იყოს ცივი გონების და ესეთი გადაწყვეტილების მიღები რა, რაც იმ მომენტისთვის საჭიროდ შევთვალე, რომ ასე ყოფილიყო შალვას გადაყენების დროს რა და შესაბამისად მოვაწერე ხელი. მაგრამ ადამიანური მიდგომით, რა თქმა უნდა, ახლა ნებისმიერი ადამიანის თქვათ რაღაცა პრობლემის შექმნა და რაღაცა მიუღებელია ჩემთვის საერთოდ. კი ბატონო, ბატონო შალო, თქვენ როგორ მიგაჩნიათ, სჭირდებოდა რეალურად კომისიას ახალი თავმჯდომარე? რა შეცვალა იმ ახალმა თავმჯდომარემ, ბატონმა გელამ პეტაშულმა, რომელიც თქვენს შემდეგ დაინიშნა? სხვათა შორის ბატონ შალვას აცავთ თუ შეიძლება, დიახ. შეიძლება რეალურად. აი, მაკუთხით თუ ვიფიქრებთ, რომ ბავშვოთ რაღაცა სიახლე ჭირდებოდა, რაღაცა ახალი მიდგომები ჭირდებოდა. აი, ჩვენ შეგვეძლო მაშინ გაგვეხილა დავსტარიყავით და გვეთქვა, რომ მოდი ჩვენ ახლა გარკვეული ეტაპი გავიარეთ და მოდი ახლა ჩვენ კურსი ავიღოთ აი ეს, მოდი ახლა ამცები მუშაობთ. ეს არ ყოფილა ასეთი რამე და რაჭი ეხება ბატონ გელას, შეიძლება ძალიან კარგადაც არწმევსაც და არც ამ ფიზიკა პრეტენზია რა ატომ გელა მე არასდროს არც გელა პიროვნებებზე არ ხავს რა კიდე სხვა წყופיლიყო მაგის ადგილზე ხალხი თომარე რამდენად ჭირდებოდა ამ კომისიას? მე ხო გითხარით, რა ვიცი, თუ საჭირო იყო შეიძლება ახალი მიდგომები იყოს საჭირო და შეგვიძლია ჩვენ გაგვეგზელებინა ამის პროფესიონალიზმი ხომდა ჩვენ და ალბათ ამას არ ვარყოფილი თქვენ ისე დაგატოვებინა თანამდებობა, რომ მანამდე არც ერთი საყვედური შენიშვნა რაიმე მსგავსი არ გქონიათ, ასე იყო ხო? არა, რა. ალჰამდულილა თქო. მაგას ვამბობ რა, ეს თამუნა, რომ არ არის აუცილებელი კოდექსით, არსებული კანონმდებლობით და საბუთო და იხემძღვანელო მის მიერ დაწეული თავმჯდომარეს და მოადგილეს, ხო? ეს არ არის კომისიის თავმჯდომარეს. ანალოგიას თუ გამოიყენებთ. არა, ეს ეხება ყველა თანამდებობის პირს, ვინც არის საკრებულოში, შალბა. ეხება თავმჯდომარეს და მოადგილეს. ჩანაწერი მასია კონკრეტულად. არა, არა, არა. აი, ნახავს და ერთი რაღაც არის, კოდექსი ძალიან სუსტია, ძალიან. ხო, ამიტომ რა ხან სუსტია და ასე ფიქრობთ, რომ ის არის. ძალიან ეს მაგ აჩვენებთ აი რა წერია. დიახ.
რიგარიშა სხდომის მოწვევის მოთხოვნა წერილობით ფორმით გადაცემა საკრებულოს თავმჯდომარეს. მოთხოვნა უნდა შეიცავდეს რიგარიშა სხდომის მოწვევის აუცილებლობის დასაბუთებას. დღის წესრიგს და რიგარიშა სხდომის ჩატარების თარიღს. ანუ როცა იწევ რიგარიშა სხდომას, მაშინ ითხოვს აუცილებლობის დასაბუთებას. იქ რა საკითხიც გაქვს, ის უნდა დაასაბუთო. მაგრამ თუ ჩაოლებრივი სხდომაა, მაშინ არის თხოვს დასაბუთებას. დასაბუთებული იყო ახლა სხდომის ყველა ბატონაშალვა? ხო, აი არ იყო დასაბუთებული და ზუსტად მაგაზე ელაპარაკი. რომ არ ყოფილიყო ეს რიგარეში და ყოფილიყო ჩაოლებრივი რიგით, აი მორიგის სხდომა. მაშინ დასაბუთებას არ ითხოვს. გეუბნებით ეს კოდექსი ახლა დასაბუთებას ნებისმიერ საკითხი ითხოვს შალვა და შესაბამისად ეს რამდენად იყო დასაბუთებული? ამ რიგარეშე სხდომის მოწვევა რამდენად იყო დასაბუთებული? ამ რიგარეშე სხდომის მოწვევა დღის წესრიგი იყო გაწერილი და თარიღი მითითებული რომ ამ დროს და ამ დღის წესრიგით შალვა გოგოლაძის გადაყენების მიზნით დასაბუთება არა რა თქმა უნდა ფრაქციამ მოითხოვა რიგარეშე სხდომის მოწვევა იმ მიზნით რომ საკრებულოს წევრებმა გადაწყვიტეს შემოეტანათ საკითხი საკრებკომისიის თავმჯდომარის გადაყენებასთან დაკავშირებით. დაუსაბუთებლად პირდაპირ წერია რომ თანამდებობის პირი საკრებულოს თანამდებობის პირის გადაყენების დროს მხოლოდ თავმჯდომარის უფლებების განხორციელების შეფასებასთან არ არის არანაირად დაკავშირებული. და ისა ჩვენ გახსოვთ მე წერილობით მოგმართეთ ბატონო კახა. კი. ამ კოდექსის სისუსტეებთან დაკავშირებით რაც შეეხება იგივე თავმჯდომარის გადაყენებას რომ მართლა ჩანაწერი ესეთია. თავმჯდომარეზე უშუალოდ არის, კომისიის თავმჯდომარეზე არა. ნუ კომისიის საკრებულოს თავმჯდომარე ყოველდ უმიზეზოდ შეიძლება გადააყენო. ა ვიდრე თქვენ იყავით იურიდიული კომისიის თავმჯდომარე, მანამდე ამ საკითხზე არ გიფიქრიათ ალბათ როგორც ჩანს ბატონიშო, რატო მანამდე არ დასწრეს ეს საკითხი, როცა თქვენს თქვენ იყავით კომისიის საკმაოდ მოცულობითი არის და თუ ახლა მე ვერ გეტყვით რომ იურისტი კი ვარ, მაგრამ მე ყველა კანონში, ყველა ფერზე პირად ვიცი, მაგას ვერც ერთი იურისტი ვერ ეტყვის და თუ არ გიქნება უშუალო შეხება პრაქტიკაში. ანუ ამ მაგალით მაგ ეს არა, ნუ ეს გამოჩნდა მაგალითი და იმის გარკვევით საკრებულოში ჩაღრმავებით გამოჩნდა ბევრი რაღაცები. შეიძლება ბევრი რამე კიდე არის, რომელიც რა თქმა უნდა შესაძლებელია და შესაძლებელია. მათ შორის ეს საკრებულოს თავმჯდომარის გადაყენების პროცესი. ვინ შეიძლება იყოს საკრებულოს წევრი? საკრებულოს წევრი გაწერილია რომ უნდა იყოს საქართველოს მოქალაქე, რომელიც არის 21 წლის ზემო. იქ არ არის არანაირი მოთხოვნა ან განათლების, ან უმაღლესის დიპლომის, ან იურისტის, ან ინჟინერის, ან ექიმის, ან ექიმის. მოდით ჩავთვალოთ, რომ ყველა, თქვათ, არის არაპროფესიონალი ამ შემთხვევაში, არა აქვს არანაირი უმაღლესი განათლება და მოვიდა საკრებულოში, ხო? აქ იქ იმის პროფესიონალიზმის გამო კი არ ნიშნავ თქვათ კომისიის თავმჯდომარეს თუ საკრებულოს ყავს ექსპერტ კონსულტანტები თქვათ ხელშეკრულებით აყვანილი რომელიც მეორე შესაბამის კომისიებს უწევენ კონსულტაციებს ხო და შესაბამისად აქ იმაზე ხაზგასმა რომ თქვათ პროფესიონალი და რამე გინდ საკრებულოს თავმჯდომარეზე გინდ საკრებულოს ნებისმიერ კომისიის წევრზე კომისიის თავმჯდომარეზე მე მგონი რომ არ არის სწორი ხო, ანუ ეს არ ირჩევა პროფესიონალიზმის მიხედვით, ამას გულისხმობ, ხო? საკრებულოს წევრი შეიძლება იყოს მხოლოდ და მხოლოდ 21 წლის ზევით. კი, ერთ საინტერესოს. დიახ. წაგიკითხავთ ახლა კიდე. საკრებულოს კომისიის თავმჯდომარის არჩევა. მუნიციპალიტეტის საკრებულოს კომისიის თავმჯდომარის თავისი შემადგენლობიდან მუნიციპალიტეტის საკრებულოს უფლებამოსილების ვადით. რას ნიშნავს აბაგანონარდეთ? უფლებამოსილების ვადით სიეთი შემადგენლობის ნახევარზე მეტი ირჩევს. დიახ. ანუ მე როცა ამირჩიეს და სხვა კომისიის თავმჯდომარეებს მუნიციპალიტეტის საკრებულოს უფლებამოსილების ვადით. ეს არის რამდენი დრო? ახალი საკრებულოს შეკრებამ. საკრებულო არ ჩანაწერია. იქივე საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეც. კი. იქივე საკრებულოს თავმჯდომარეც უფლებამოსილების. ეხლა ჩვენ ფაქტიურად გადავალთ ამ ძალიან მოუზადებელი რაღაცა კოდექსის განხილვაში. კი ბატონო, თუმცა სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება და რის მიხედვით ირჩევა ამაზე, როცა გადაწყვეტილება ჩაგუბარდება, ვნახავთ. კი, აი ბატონიშალო ამ პირველ მოხსნილებს ახლა, სადაც ეს უფლებამოსილების ვადით წერია, მაგრამ აქვს ამავე მოხსნის მესამე პუნქტი, სადაც წერია. მუნიციპალიტეტის საკრებულო უფლებამოსილია თანამდებობიდან გადააყენოს მუნიციპალიტეტის საკრებულოს კომისიის თავმჯდომარე. პირველი საკითხი შეიძლება დასწრო. ანუ საკითხი შეიძლება დასწრო. არ ვიცი რა ეს არის.
აი ვერავთა კრიტიკას ვერ უძლებ ადგილობრივი კოდექსი ეს შეიძლება დასვას სიით შემადგენლობის არანაკლებ ერთმა მომხუთებმა შესაბამის კომისიის შემადგენლობის ნახევარზე მეტმა და მუნიციპალიტეტის აკრებულოს თავმჯდომარე მუნიციპალიტეტის აკრებულოს კომისიის თავმჯდომარის თანამდებობიდან გადაყენების შესახებ გადაწყვეტილება მიღებულად ჩაითვლება თუმას ხარს დაუჭერს მუნიციპალიტეტის აკრებულოს სიით შემადგენლობის ნახევარზე მეტ აქ არსადა რა ნახსენები რომ ეს უნდა იყოს დასაბუთებული ან რაიმე შემდეგ მე და სხვა მოხუში ეს ორი ნამის შესახებ იყო ხაზგასმა რომ დასაბუთებობა დასაბუთები არა ეს იყო ბატონო კახა არა დასაბუთებული უნდა იყოს ეს რიგარეშე მოწევის მოწევა მაგაზეც გადავიდეთ მაგ რიგარეშეს ხდომაზეც ხო მანამდე ბატონში ამას დავუსით ამ იმენ იქ ახლა ვეგეთ იცით რა ასე შეიძლება ჩვენ უბრალოდ კოდექსის ნაწილში გადავიდეთ იცით რა საბოლოოდ სასამართლო სასამართლო განიხილა ხო ეს უკვე სასამართლო განიხილა და საკრებულოს გადაწყვეტილება ასე ვთქვათ სამართლოდ მიიჩნია თქვენ როგორ ფიქრობთ გაასაჩივრებთ თუ არა ამ გადაწყვეტილებას ხო ძალიან მაინტერესებს მე სასამართლოს გადაწყვეტილების ის სამოტივაციო და სამ ნაწილი სადაც რის დასკვნითაც რისი მსჯელობითაც მივიდა ამ დასკვნამდე სასამართლო გასაჭირო თუ არა როგორ ფიქრობ ბატონო კახა თქვენ ამ გადაწყვეტილებას იმის შესაბამისად რაც იქნება ეს გადაწყვეტილება უკვე ოფიციალურად ნახავთ რა ჩვენც ის არა ვართ რა ქვია იქნება რაღაცა გამოგვეპარა თქვათ და სასამართლო რომელიმე ისეთ მოხდს მიგვითითებს რომელიცაც თქვათ ჩვენ ჩავთვლით რომ უი ეს მუხლი წופილა რაც მე მეეჭება და შესაბამისად რეალურად საპილოციოში იქნება თუ ის პასუხი სასამართლოს ის გადაწყვეტილების ის არ და გვაკმაყოფილებს კი ბატონო ბატონიშალოთ თქვენ უნდა დაგისვათ ფაქტობრივად ბოლო კითხვა და უნდა დავასრულოთ ჩვენ უკვე გადაცემა რა მოლოდინი გაქვთ როგორ შეგხვდებიან კოლეგები უკვე გამარჯვებულის პოზიციაში ხომ არ შეიძლება რომ მათთან თანამშრომლობა გაგიჭირდეთ როგორ გგონიათ მე არ ამგონია რომ გამიჭირდეს იმიტომ რომ ჩვეულებრივი ურთიერთობები გრძელდებოდა საკრებულოს წევრი ვარ მე შევესწრებოდი და ჩვეულებრივად არაფერი ეს უბრალოდ ამდულად პოლიტიკური თემა იყო. მადლობა მისცეს სასამართლო. ეს პოლიტიკა, ეს პოლიტიკაში ეს ესე პოლიტიკა, სწორედ პოლიტიკის გამო მოხდა ის რაც მოხდა და თქვენ პოლიტიკური ერთი რამე შემიძლია თქვა. არც მანამდე და არც ახლა ისე თემებს რომელსაც მე არ ჩავთვლი საჭიროდ და მე ვიჩნევ რომ ეს არ წარადგება ქალაქს, არ წარადგება ჩვენ მოსახლეობას, ხარს არ დაუჭერ. არც მაშინ დაუჭერდი ადრე, არც ახლა არ დაუჭერ. ისე რომ იმას რომ მე ვიქნები დავუშვათ იურიდიული კომისიის თავმჯდომარე თუ არა მე როგორც რიგი დეპუტატი ჩვეულებრივს მაინც ის ერთი ხმა მაქვს და იმ ერთ ხმას მაინც გამოვიყენებდი ისე და აციეს ეგრევე ვაპირებ ნუ არაფერ აი მე გაზრა ხელი შეშლას ნამდვილად არ ვაპირებ რაიმე თუ პოზიტიური შემოა ქართული ოცნებიდან რაღაც ისეთი რომელიც ხარ დაჭერას საჭიროებს აუცილებლად დაუჭერ და რაც არ იქნება ხარ დასაჭერი არ დაუჭერ თუ კომენტარს მეტყვიან, კომენტარსაც გავაკეთებ პერციტვით, მე კონსტრუქციულად ვაპირებ მუშაობას, ადრესს ეგრე ვაპირებ. კი ბატონო, და სხვათა შორის მართლაც ეს 2-3 რაც ბატონო შეიძლება გადავაყენეთ, იქ იყო რამოდენიმე საკითხი, სადაც თქვათ არ დაუჭირა მხარი თქვათ, იყო რაღაც საკითხები, რომელსაც დაუჭირა და ასე რომ ეს კონსტრუქციულობა არ გვაკლია საკრებულოში. კი ბატონო, როდის ნამდვილად სხვა დეპუტატების მხრიდან. დიახ, ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ, ბატონო კახა, როდის დაბრუნდება ბატონი შალვა უკვე კომისიის თავმჯდომარედ? არჩევნებია გადაწყვეტილება ოფიციალურად. ჩვენ ვიცით მარტო მხოლოდ ის სიტყვა, რაც ხდომაზე მოისმინეთ. დიახ. უნდა იყოს ის დოკუმენტი ჩვენამდე მოსული, რომ შესაბამისად იმის მერე იქ იმშება. ანუ რაც გადაწყვეტილება, მას შემდეგ რაც გადაწყვეტილება ჩაგბარდებათ, ამის შემდეგ პირველივე საკრებულოს ხდომაზე მოხდება ბატონი შალვას კომისიის თავმჯდომარე დაბრუნება, ეს რო აღიხსნათ. გადაწყვეტილების ჩაბარების შემდეგ. ვერ გეტყვით, იქ რა წერია იმ გადაწყვეტილებაში? ვიცი მხოლოდ ზეპირი გადმოცემით და თქვენი მონაყოლით. რას გვავალდებულებს საკრებულოს, იქ იქნება გაწერილი ალბათ ეს ყველაფერი და ვიხემძღვანელებთ იმით, რასაც გვეკვეთება წინ. კი ბატონო, სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ახალციხის საკრებულოს წინააღმდეგ მოგებული სასამართლო დავის შესახებ საუბრობდით. ჩვენი სტუმრები კი იყვნენ ახალციხის საკრებულოს თავმჯდომარე კახა ბერიძე და დეპუტატი თავისუფალი დემოკრატებიდან შალვა გოგოლაძე. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით. ერთი კვირის შემდეგ ამავე სტუდიაში განსხვავებული თემითა და განსხვავებული სტუმრებით დაუბრუნდებით. ნახვამდის.